აბიტურიენტებისთვის ერთიანი ეროვნული გამოცდების ყველაზე საპასუხისმგებლო ეტაპი დასრულდა, შედეგები უკვე ცნობილია. მარიამ მელაშვილი გიამბობთ მომავალ სტუდენტებზე, რომლებმაც მაღალი ქულები მიიღეს. ყველაფერი უნდა დაუწყო სწავლას, რადგან შემდეგ ეროვნულ გამოცდებზე დადო შენი უმაღლესი შედეგი. ცხოვრების ახალი ეტაპის დასაწყისი ტყუპი ძმები ზესტაფონიდან მათ ეროვნულ გამოცდებზე მაღალი ქულები მოიპოვეს. ამბობენ, რომ გზა პირველი კლასიდან დღემდე დაუღალავი შრომით გაიარეს. მათ შორის არსებობდა კონკურენციაც, თუმცა ის დიდ მოტივაციად იქცა, რამაც ისინი სასურველ შედეგამდე მიიყვანა. შრომის მოყვარები ვიყავით, მიზან დასახულები, კარგად ვსწავლობდით, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან რთულიც არ ყოფილა. რაც თქმა უნდა, ჩვენ შორის ყოველთვის იყო კონკურენცია და ამით ფაქტობრივად ერთმანეთს ვეჯიბრებოდით და ამიტომაც შევძელით მაღალი შედეგების მიღება. როგორც კი გამოვედით გამოცდიდან, მაშინ ვიცოდით, რომ ჩვენ უმაღლეს შედეგებს ვსწავლდებით. ანანო ბაბუნაშვილი და დავით კილაძე იმ აბიტურიენტებს შორის არიან, ვინც გამოცდის კარგ შედეგებს ელოდებოდნენ, თუმცა მიღწეულმა მაქსიმალურმა ქულებმა მოლოდინს გადააჭარბა. ახლა შედეგით ამაყობენ და განცდა, რომელიც ამ წარმატებას მოჰყვა, მათთვის განსაკუთრებულია. კარგ ქულას მივიღებდი, მაგრამ მაქსიმალური ქულის მიღება, რა თქმა უნდა, განსაკუთრებითაც სიხარულო. საწყის კლასებშიც კი კარგად ვსწავლობდი მათემატიკას და სხვა საგნებს, ზოგადად ფრიადებს დავასრულე სკოლა. და ბევრი ვიშრომე, არა მარტო ეს ბოლო 2 წელი და აბიტურიენტობის პერიოდი ვშრომობდი, არამედ მთლიანად სკოლის პერიოდში სულ შრომობდი, ვსწავლობდი. პირველი რაც ვიფიქრე, ეს არის რომ სავარაუდოდ წერია მაქსიმუმები რა საკანში რამდენია. ჩემი სურვილია ჩავაბარო კიევში მენეჯმენტზე. უფასოდ მიწევს სწავლა. ეს გარკვეულწილად ასე ვთქვათ, შეღავათიც არის და ის ფაქტი, რომ მე თუ მოხვდებოდი, ვიცოდი რომ უფასოდზე ვისწავლები, კიდევ უფრო მეტ მოტივაციას მაძლევდა. ყველა აბიტურიენტმა უკვე იცის საკუთარი გამოცდების შედეგები, თუმცა პროცესი ამით არ სრულდება. მათთვის კვლავ რჩება გასაჩივრების შესაძლებლობა. თუ რომელიმე მონაწილე თვლის, რომ მიღებული ქულა არ ასახავს მის რეალურ ცოდნას, ამისთვის საპრეტენზიო განაცხადის დაფიქსირება 6 აგვისტომდეა შესაძლებელი. აბიტურიენტების უმრავლესობას უკვე გადაწყვეტილი აქვს თუ რომელ უნივერსიტეტსა და რომელ პროგრამაზე დაიწყებს სწავლას, თუმცა მომავალ სტუდენტებს ჯერ კიდევ აქვთ შესაძლებლობა საკუთარ გადაწყვეტილებას გადახედონ და სურვილის შემთხვევაში პრიორიტეტები შეცვალონ. საგამოცდო პროცესმა საკმაოდ მშვიდ და უსაფრთხო გარემოში ჩაიარა. წელს რეგისტრირებულ აბიტურიენტთაგან 94%-ზე მეტი გამოცხადდა ერთიან ეროვნულ გამოცდებზე. აბიტურიენტებს შესაძლებლობა აქვთ ცენტრს მიმართონ საპრეტენზიო განაცხადით და გაასაჩივრონ როგორც ერთი, ასევე რამდენიმე დავალება ან მთლიანად ტესტი. ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების გამოქვეყნება დასრულდა. ახლა საკუთარი ტესტის პასუხებს ელოდებიან მასწავლებლები და მაგისტრატურაში ჩაბარების მსურველები.